მოგესალმებით, მე ანა ლაპიაშვილი ვარ, ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წარმომადგენელი, ნაწილობრივ მასპინძელი და ნაწილობრივ სტუმარი მგვარი მაგიდის გარშემო, საქართველოს ბანკთან ერთად, დღეს ამ მგვარი მაგიდის გარშემო შეკრებილ სტუმრებთან ერთად, შევეცდებით ვისაუბროთ ფინანსურ ხელმისაწვდომობაზე საქართველოში მოქმედი კომპანიებისათვის. Და მგვარი მაგიდის გარშემო დღეს ჩვენთან ერთად არიან USAID-ის ეკონომიკურ უსაფრთხოების პროგრამის წარმომადგენელი გიორგი დარჩია, სექტორალური კონკურენტუნარიანობის კომპონენტის ხელმძღვანელი, აწარმოებს საქართველოდან დირექტორის მოადგილე ირაკლი გაბრიაძე, საქართველოს ბანკიდან ზურაბ მასურაშვილი, მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულების ხელმძღვანელი, ნათია ჯანელიძე, Gazel Finance-ის გენერალური დირექტორი და ასევე ჩვენთან არის საქართველოს სალიზინგო კომპანიიდან ელდარ ახვლედიანი გენერალური დირექტორი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თავში ვახსენე, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ხშირად პრობლემური საკითხი არის ხოლმე კომპანიებს, ყოველ შემთხვევაში, ვიდრე ისინი დაიწყებენ ამ ფინანსების ძიებას. მაგრამ ჩვენ საუბარში მინდა, რომ ჯერ განვმარტოთ, რომ საქართველოში მცირე და საშუალო კომპანიების განსაზღვრება არის განსხვავებული, მით უმეტეს საერთაშორისო ფონდებს წარმოადგენთ ნაწილი მონაწილეებისა და არც მთლად საერთაშორისო სტანდარტებს ექვემდებარებიან დღეს საქართველოში კომპანიები, როცა ვსაუბრობთ მცირე და საშუალო კომპანიებზე, იმიტომ რომ ჩვენთან არის დაახლოებით 20 დასაქმებულს არ უნდა აღემატებოდეს მცირე კომპანიის საერთო პორტფელი და 1,500,000 ბრუნვას არ უნდა აჭარბებდეს. რაც შეეხება საშუალოს, ამ შემთხვევაში 1,500,000 არის ის ზღვარი წლიური ბრუნვისა, რაც ყოველწლიურად კომპანიას უნდა უფიქსირდებოდეს. აი, რამდენად არის თქვენთვის მარტივი აი ამ რეჟიმში და რამდენად არის ის თამასა კომპანიებისთვის, ვისაც ყველაზე მეტად უჩნდებათ ხოლმე ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პრობლემა და გიორგი, თქვენგან დავიწყებ საუბარს, მოდი რიგითობით დასემიყოთ, რადგან წარდგენაც ასეთი იყო. ამ ზომის კომპანიებისათვის დღეს ყველაზე მეტი პრობლემა ფინანსებზე ხელმისაწვდომობის. მოგესალმებით ანა, მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ახსენეთ, რომ სხვადასხვა ზომა აქვს კომპანიებს ჩვენთან და საერთაშორისო ბაზრებზე. თუმცა მე შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ დონორული საზოგადოებისთვის ცნობილი არის, რა არის საქართველოში მცირე და საშუალო კომპანია. უკვე აღქმა აქვთ შესაბამისი, იმიტომ რომ დონორები ახლები არ არიან, ჩვენ ბაზარზე დიდი ხანია მოვაწეობენ და იცის ყველამ თუ რომელი არის მცირე და საშუალო კომპანია და იცის რომელი არის დიდი კომპანია. რაც შეეხება საჭიროებას ფინანსებზე ხელმისაწვდომის, თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ ყველაზე უფრო მათ აქვთ ამის საჭიროება და მათ უჭირთ იქნება ეს სტარტაპი თუ განვითარება, იმიტომ რომ კომპანია ბევრია, ენტერპრენორული სულისკვეთება საქართველოში მეტნაკლებად განვითარებულია, ბევრი ადამიანი, ინდივიდი მიიღწვის იმისკენ, რომ თავისი კომპანია ჰქონდეს და რა თქმა უნდა სხვადასხვა ეტაპზე, მით უმეტეს დასაწყის ეტაპზე ფინანსებთან წვდომა მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თავისთავად, თუმცა მეორე არის, რამდენად იცნობენ ეს კომპანიები იმ რესურსებს, საიდან შეიძლება, რომ მათ საჭირო ფინანსები მოიწიონ. ყველაზე ნაცნობი ალბათ არის ბანკი ხოლმე. და ამ კომპანიებისთვისაც ყველაზე მარტივად წარმოსადგენი, სად შეიძლება ვიშოოთ საჭირო ფინანსები, არის მიმართონ ბანკს. ვიდრე გადავალთ და მინდა რომ ერთიანი სტრუქტურა ავაწყოთ, რომ ყველა ტიპის კომპანიისათვის როგორ შეიძლება და რა პროგრამები შეიძლება ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ჰქონდეს, ბატონო ზურაბ, თქვენ კითხავთ, რამდენად სწორად აღიქვამენ ბანკის დანიშნულებას კომპანიები, როდესაც მათ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პრობლემები უდგებათ? დიახ, ბანკი მე ვიტყოდი, რომ არის ერთ-ერთი ის ადგილი, სადაც პირველ რიგში მიდის მეწარმე, ბიზნესის წარმომადგენელი, როდესაც ფინანსები სჭირდება და ჩვენ თუ შევადარებთ განვლილ პერიოდს, ადრე გაცილებით რთული იყო ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ასე ვთქვათ, ფინანსების მიღება, ვიდრე დღეს ბანკი და კერძო საქართველოს ბანკი თავაზობს თავის მომხმარებელს. ანუ როდესაც ეს მეწარმე მიმართავს საქართველოს ბანკს, ჩვენ ვეხმარებით არამხოლოდ რაღაც კრედიტის გაცემით, არამედ უწევთ კონსულტაციას და ურჩევთ ისეთ პროგრამებს, რომელიც მისი ბიზნესისთვის იქნება ყველაზე ხელსაყრელი, რომ აიღოს, იქნება ეს დონორის გრანტები, იქნება ეს სახელმწიფოს მხრიდან დახმარება თუ სხვადასხვა კომპანიებიდან, რომელიც საერთო ჯამში ქმნის ფინანსებზე ხელმისაწვდომობას. ანუ ეს უფრო პარტნიორული ურთიერთობის ეტაპი არის, ვიდრე მხოლოდ საფინანსო ინსტიტუტის მომსახურება. დიახ, რა საკვირველია, აქ მთავარი არის ბანკის მოტივაცია, არის ერთის ხრი, რა საკვირველია, თავის პირდაპირი მოვალეობა და ფუნქცია შეასრულოს, რომ დააფინანსოს კომპანია და მეორეს ხრი
ყველაზე ხელსაყრელი იმ მომენტისთვის, რაც შეიძლება იყოს ბიზნესისთვის, მისცეს ის რჩევა, რომ ისარგებლოს ამ შესაძლებლობებით. Კარგი, წარმოვიდგინოთ ასეთი იდეა, ვიდრე რომელიმე კატეგორიაში მოხვდება ნებისმიერი კომპანია, ან მცირე კომპანიის სტატუსს მიიღებს, ან ვიდრე დარეგისტრირდება, როცა ადამიანს უჩდება სურვილი, რომ მან დაიწყოს რაღაც ბიზნესი. Ასეთი პროგრამები თავის მხრივ შეიძლება რამდენიმე გზას პოულობდეს. Ერთი ეს არის, როდესაც პირადი ქონებით ხდება ბანკთან ურთიერთობის დაწყება და შესაბამისად იდეიდან გამომდინარე ბიზნესის წამოწყება და მეორე აწარმოებს საქართველოს პროგრამები, როდესაც შედარებით მცირე თანხებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი, მაგრამ საგრანტო დახმარება გაიცევა. Რა ტიპის ბიზნესების მხრიდან არის მომართველობა ამ წლების განმავლობაში? თქვენ საკმაოდ მრავალფეროვანი პორტფოლი გაქვთ მთელი საქართველოს მასშტაბით და რამდენად წარმატებულია, როდესაც აი ასე საგრანტო ფორმით ხდება ფინანსების გაცემა ინდივიდებისათვის? Მადლობა ანა, როგორც სწორად აღნიშნეთ და როგორც კოლეგებმაც აღნიშნეს, ფინანსებზე ხელმისაწვდომობაა ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რომელიც დგას დღეს ქართული განსაკუთრებით მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ამ სამ ჯგუფს გამოვყოფთი. პირველი, რომ დავიწყოთ მიკრო ბიზნესით, განსაკუთრებით იმ ადამიანებსაც გაუჩნდა იდეა და ეხლა უნდა რომ დაიწყოს. ჩვენ ამ ადამიანებს ვთავაზობთ მიკრო და მცირე საგრანტო კონკურს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მათ შეუძლიათ მოიპოვონ 30,000 ლარამდე დაფინანსება. ამ პროგრამას ვახორციელებთ უკვე 2015 წლიდან. ამ წლების განმავლობაში დავაფინანსებთ დაახლოებით 700-მდე ბიზნესი და ყოველ წელს ვცდილობთ, რომ გავაუმჯობესოთ, დავხვეწოთ პროგრამა, მათ შორის საგრანტო დაფინანსებაც გავზარდეთ. ძირითადად ფინანსდება რეგიონული ფოკუსი აქვს ამ კონკრეტულ კომპონენტს, ფინანსდება სტუმარ მასპინძლობის, მცირე წარმოების, ხელსაქმის და ასე შემდეგ ბიზნესები. ჩვენ რაც ვფიქრობთ მომავალში, რომ გავაკეთოთ ზუსტად, რომ შევუწყოთ მათ განვითარებას კიდე უფრო მეტად, ხელს ვცდილობთ, რომ დავნერგოთ პროგრამა, რომელიც მათ დაეხმარებათ კიდე უფრო მეტად ზრდაში, მათ შორის შეუძლიათ ჩვენთან აიღონ გრანტი 30,000 ლარიანი და შემდეგ მიიღონ სხვადასხვა ტექნიკური დახმარებები, რომელიც მათ მოამზადებს, მაგალითად საბანკო პროდუქტებისთვის ან იმ სხვა პროდუქტებისთვის, რომელიც დღეს არსებობს ბაზარზე. რამდენი პროცენტი, ან რა წილი აღმოჩნდა ისეთი იდეებისა, რომლებმაც საგრანტო დახმარებიდან შემდეგ სხვა დანარჩენი პროგრამებით ისარგებლეს აწარმოებს საქართველოსთან, ანუ რეალურად განვითარდნენ და საბაზისო პროექტის შექმნის შემდეგ მათ უკვე ზრდის საშუალება მიეცათ? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ დაინტერესება საკმაოდ დიდია, როგორც წესი წლიდან წლამდე, მაგალითად წინა რაუნდზე 26,000-მდე განაცხადი მივიღეთ, 26,000-მდე განაცხადი მივიღეთ პროგრამის პარაგრაფში, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს უჩდებათ საქართველოში мотиваცია და სურვილი, რომ დაიწყონ ბიზნესი. რაც შეეხება იმ ადამიანებს და რაოდენობას, ვინც უკვე კონკრეტულად გადავიდა მეორე ეტაპზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 10%-ის ფარგლებშია, ვინც შეძლოდა გადავიდა შემდგომ ეტაპზე ამ პროგრამის შემდეგ. ამ საგრანტო პროგრამაში არ არის სავალდებულო, რომ თანამონაწილეობა იყოს რაიმე ფორმით. აი, პირობითად მე თუ გადავწყვიტე, რომ რაღაცა მცირე წარმოება დავიწყვან, მომსახურების სექტორში შევიდე. მჭირდება თუ არა მეტი мотиваციისათვის, მათ შორის ჩემი ფინანსების ჩადება, იმის რომ თქვენგან მივიღო შემდეგ ეს საგრანტო თანხა. პროგრამის დიზაინი შემდეგნაირად მუშაობს, რომ 20%-ის თანდაფინანსება უწევს, რომ გაწიოს მეწარმე. პანდემიის პერიოდში შევამციროთ ეს რიცხვი, რომ კიდევ უფრო მეტად მიგვეცა სტიმულები და 10%-იან თანდაფინანსებას ვთხოვდით. ჩვენ გვქონია, რომ 20%-ის თანდაფინანსება უსმენო იყოს მეტ პასუხისმგებლობას, მეტ პასუხისმგებლიან მიდგომას და განსაკუთრებით დიზაინი ისე გვაქვს შემუშავებული, რომ ჯერ მეწარმეს უწევს თავისი თანხის გახარჯვა და შემდეგ იღებს საგრანტო დაფინანსებას. ამას საკმაოდ დეტალურად ვამონიტორინგებთ, სად დაიხარჯა, როგორ დაიხარჯა და ვაკონტროლებთ, რომ მიზნობრივად მოხდეს აღნიშნული თანხების გაცემა. ვიდრე შემდეგ ეტაპზე გადავა ჩემი იდეა და ბიზნესი, აუცილებლად ვიკითხო, ჩავთვალოთ, რომ მე რეალურად ვაკეთებ რაღაც ბიზნესს, მივიღე საგრანტო დაფინანსება და მჭირდება შესაბამისი დანადგარები. პირველი, რაც შეიძლება მომხმარებელს თავში მოუვიდეს, ეს შეიძლება იყოს საბანკო დახმარება ან ლიზინგი, რომელიც არც ისე პოპულარულია გულწრფელად, რომ ვთქვათ, შედარებით ვთქვათ ბანკის სესხისაგან საქართველოში, როგორც შეიძლება იყოს. რა ეტაპამდე მისული უნდა იყოს კომპანია, რომ ლიზინგი მისთვის იყოს ხელსაყრელი? მადლობა კითხვისთვის. ლიზინგის შემთხვევაში არ არის ვთქვათ აუცილებელი დავარცხნილი ფინანსური ინფორმაცია ქონდეს კომპანიას და იყოს ესეთი მოქმედი არსებული მომგებიანი კომპანია. ამ შემთხვევაში თუ არსებობს კარგი იდეა, ხელშეკრულებები, ბიზნეს გეგმა, ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეუძლია დამწყები ბიზნესიც დავაფინანსოთ, თუ რაღაც საწყისი კაპიტალი უჭირავს მომხმარებელს ხელში, შეგვიძლია განვიხილოთ მისი იდეა და ამის საფუძველზე შეგვიძლია მივიღოთ აქტივის
am şemtxoaş, ჩვენ şemtxoaş, ucă activis liquidobaze, vart, tamok idebuli, randenat liquiduri activi, randenat hari activis meuradi bazari, sakartveloshi ganvitarebuli da am qualapirs gatvalisinebit, zalyan martivat 2-3 dgeshi maksimum xteba garatsvelebis miereba. Magram rotsa mtsire biznesebe gvaqs samobari, ak gamotsdileba da matchoris biznes gegmis tseris kvalifikatsia khshirat ar aris kholme. Iset donende misuli rom ase 2-3 dgeshi iqos shesazrebeli am urtiertobis da tanamshomlobis daqveba. Ratom unda gaadavtsqito ro mogmartot tken tu sheizleba ro alternativebi vipo rotsa itkhovt im kvalifikatsias romelits me martivacheba ar khondes. Ak ori momentia, ერთი ვთქვათ, იგივე საკითხს დაუბრუნდეთ, ასე ვცხოვრობდით დამწყები ბიზნესის შემთხვევაში, დამწყები ბიზნესისთვის ვთქვათ, არ არის მარტივი ხელმისაწვდომი, საბანკო რესურსი, საბანკო სესხი, ამიტომ ძირითადად ეს შემთხვევაში მოგმართავენ ხოლმე როგორც წესი ჩვენ, უნდათ საუბარი არის დანადგარები ხოლოდ და ხოლოდ ისეთი აქტივების დაფინანსებაზე, რაც ამორტიზაციას განიცდის, ეს ლიზინგის საფუძველი რაც არის, თავარი არსი. Da, მეორე ამბავი არის, ვთქვათ, მოქმედი არსებული ბიზნესი, რომელსაც ჭირდება, ვთქვათ, დივერსიფიცირებისთვის თავისი ვალდებულებების, ვთქვათ, კონკრეტული უზრუნველყოფა ჭირდება, ყველანაირ ვალდებულებას, ყველანაირსაც შესაბამისად რაღაცა ნაწილი რაც საბურნალო საშუალებებისთვის ესაჭიროება ბიზნეს, ვთქვათ, რაც სხვადასხვა შენობა ნაგებობების ან საოფისე პარტის შესაძენად, არ ვიცი. ამის მიღმა არის დანადგარები წარმოებისთვის და ეს ნაწილი ფიქრობთ უსწორად განსაზღვრავს ბიზნესმენი და სწორად მოხდება დივერსიფიკაცია, ლიზინგი ამ დროს უბრალოდ ის სწორი ნიშაა, სადაც ვთქვათ აუცილებლად დანადგარის ნაწილი ვფიქრობ არ უნდა იყოს შევსებული, ვთქვათ, საბრუნავისთვის გამოყოფილი უზრუნველყოფით. Მეორე მხრივ, გარდა ტექნიკისა, რომელიც ტექნოლოგიურად მნიშვნელოვანია ხოლმე, მაინც კონკრეტულად ფინანსებთან მივიდოდეთ, როცა ჭირდებათ კადრების გადასამზადებლად, უფრო მეტი რესურსის მისაღებად, მათ შორის ახსენეთ კიდეც, რომ იგივე მოსაწყობად ფართის და ყველა იმ რესურსის მაინც მივიდოდეთ ბანკებთან. Რამდენად შეიძლება ხელმისაწვდომი აღმოჩნდეს კომპანიისთვის ერთის მხრივ ლიზინგის რესურსის გამოყენებით, დატვირთვით ბიზნესისა, მეორე ბანკმა კიდევ მისცეს დამატებითი რესურსი. აი, რა ინდიკაცია უნდა მოგცეთ ბიზნესმა, რომ მისცეს თქვენ საშუალება გაზრდეს? Ძალიან კარგი კითხვა არის. დღეს როგორც მუშაობს საბანკო დაფინანსება, არის კრედიტი, მაგრამ ამავდროულად პარალელურად შეუძლია ბიზნესმა ისარგებლოს ლიზინგით, ისარგებლოს ამავდროულად ჩაერთოს აწარმოეს პროექტი და მიიღოს თანადაფინანსება, გრანტი მიიღოს, ისარგებლოს თქვათ USAID-ის კონსალტინგით, რომელიც დაეხმარება მასშტაბირებაში და ზოგადად ზრდაში. თქვენ ახსენეთ, რომ ხშირად არის, როცა არიციან ბიზნეს გეგმის დაწერა სხვადასხვა რაღაცეებში დაჭირდება დახმარება და ეს პროექტები ძალიან ეხმარება. Რო შევაჯამოთ, ჩემი პასუხი არის ის, რომ მოკლედ ყველა სხვადასხვა კომპონენტით ერთად შეუძლია ისარგებლოს ბიზნესმა და ჩვენი როლი როგორც ბანკის და საქართველოს ბანკი ამას დიდ ყურადღებას უთმობთ, არის რომ ჩვენ გავუხსნათ ეს შესაძლებლობები ბიზნესებს, ვაჩვენოთ რომ აწარმოეს აქვს ესეთი პროექტი და სანამ აწარმოეს თან კონკრეტულად საქმის დაიჭერს, უკვე ჯერ პირველ რიგში ჩვენგან გაიგოს რა შესაძლებლობები არსებობს, ეს იქნება ლიზინგი თუ დონორი ორგანიზაციები და ჩვენი მიზანია რომ ეს ასე ვთქვათ რჩევები იყოს ისეთი ხარისხიანი რომ საუკეთესო დაფინანსების მოპოვება შეძლოს ბიზნესს. ეხა ეს ადამიანი ვინც გვისმენს და ზუსტად იმ ეტაპზეა როცა ჭირდება ამ ეტაპის გადალახვა რომ დამატებითი ფინანსები მიიღოს. რა შეიძლება მისთვის აღმოჩნდეს დამარწმუნებელი რომ საქართველოს ბანკი მას ერთ კონკრეტულ ბიზნესს გაუწევს ამ მასშტაბის დახმარებას, რომ მასზე ინფორმაციას მოიძებს, რჩევებს მისცემს და აჩვენებს გზას, რომ შეგიძლია რამდენიმე ორგანიზაციას მიმართო, მათ შორის სახელმწიფო სააგენტო აწარმოოს საქართველოს. ჩვენ ყავს ბევრი მომხმარებელი, მათ შორის ბევრი ლოიალური, რომელმაც ეს გზა უკვე გაიარა და მე ვიტყოდი, რომ ეს დამოკიდებულება, რაც ბანკს აქვს ამ შემთხვევაში,
ეს ბევრისთვის უკვე ცნობილია და არის რასაკვირველია მომხმარებლები, რომელსაც ჯერ ეს გამოცდილება არ ქონია და ამისთვის არის ის სივრცეები, რომელიც ჩვენ შევქმნით, სადაც ბანკირებთან შეხვედრებია შესაძლებელი და ამ კონსულტაციების მიღება და აქამდე თუ არ მივა საქმე ბიზნეს ონლაინს გახსნის და იქ წაიკითხავს ვინ არის მისი ბანკირი და შეძლებს დაკავშირებას, რომელიც პირველად კონსულტაციას გაუწევს და იმის მიხედვით თუ რამდენად პროფესიული ცოდნა ჭირდება, უკვე მოხდება იმ მომხმარებლის გადამისამართება შესაბამის მენეჯერებთან, ვინც ამ დახმარებას გაუწევს. Реально, информация არის თუ არა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც შეიძლება რომ ბიზნესებს ჰქონდეს და USAID-ის ბევრი პროექტი ძალიან ბევრ მიმართულებას ეხება, რაც კარგია, მაგრამ მეორეში შეიძლება დამაბნეველი აღმოჩნდეს ბიზნესისათვის, იმიტომ რომ მან უნდა იპოვოს ის ნიში, რომელშიც ის არის, იპოვოს ზუსტად ის პროგრამა, რომელიც მას მოერგება და იპოვოს ადრესატი, ვისაც გადასცემს ინფორმაციას, რა საჭიროებები უდგას და რა დახმარება შეიძლება მიიღოს ამ ყველაფერთან ერთად და საკმაოდ ვრცელ განაცხადსაც შეავსებს. აი, გზამკვლევი ამ ყველაფერში სად არის? Ჩვენ სწორედ ვბრძანოთ, რომ USAID-ს აქვს მრავალი მიმართულება სხვადასხვა პროექტები. თუმცა დაგარწმუნებთ, რომ ყველა პროგრამაში, ყველა პროექტში ყოველთვის ვცდილობთ, რომ ავიყვანოთ ის თანამშრომლები, რომლებიც კარგად ერკვევიან საერთოდ დონორული ორგანიზაციის საქმიანობაში და თუ არა და მალევე გაერკვნენ. მათი მიზანი არის, რომ ეს კომპანიები დაუხმარებლად არ გაუშვან. თუ სიტყვაზე ჩვენი კონკრეტული პროგრამა, USAID-ის ეკონომიკური საფრთხეების პროგრამა, ვერ უზრუნველყოფს მათთვის იმ სერვისის ან იმ პროდუქტის მიწოდებას, რაც მათ უნდათ და ეძებენ, აუცილებლად გადავამისამართებთ სხვა პროგრამაში, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პროგრამა არის, სხვა კომპანიები ახორციელებენ იმ პროგრამებს, სხვა დონორებთანაც კი გადავამისამართებთ და ბანკებზეც ინფორმირებული ვართ. რა თქმა უნდა, აწარმოეს საქართველოში ჩვენი ინსტიტუციური პარტნიორია, იგივე გაზელი, ყველა ნაირ ფინანსურ ან ფინანსებთან დაკავშირებული ინსტიტუტი არის ან ჩვენი პარტნიორი, ან გვითანამშრომლია, ან კარგი ურთიერთობა გვაქვს და დაუხმარებლად არ გაუშვებთ. ასევე გვაქვს სხვადასხვა საკომუნიკაციო მასალა, რომ იტყვიან, ეს იქნება Facebook გვერდზე თუ სხვადასხვა არხებზე და ჩვენთან მოსული ყოველ შემთხვევაში ისე რომ გაბრუნდეს, რომ არ იცოდეს, რომ სად არის შემდეგი მისი გაჩერება, რომ ზუსტად იქ არის მისთვის განკუთვნილი პროდუქტები და სერვისები, ესე არ. მათ შორის არა მხოლოდ ფინანსები. მათ შორის არა მხოლოდ ფინანსები, რა თქმა უნდა. თუმცა ახლა ხან ფინანსებს ეხება დღევანდელი დღე. კი, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. Da, aram kholode, imetom ro matchuris informatsia da sorad im gegmi shedgenats, rogor moipovon damadebit finansebi, am khrivats mishnelovania, khoma dakhmareba. Ki, radgan sva donorobits vaxsanet, Natia Damechakra, me mgoni da minda ukitkho, Gazel Finance kidev tsalke mimartuleba aris da sruliad gansxvavebuli tipis biznesebistvis aris sakhelmisatsdomi. Ai vistvis aris is sakhelmisatsdomi da ramnad aris qvela tipis da qvela zomis am shvtkhovashi tsire da sashual კომპანიებისათვის თქვენი დახმარება შესაძლებელი. Მადლობთ. United საინვესტიციო ფონდი შედარებით ახალი ხილია საქართველოს რეალობაში. მე დავბრუნდები თქვენ საწყის კითხვას, მცირე და საშუალო ბიზნესის დეფინიციასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნეთ, რომ სხვადასხვა ნაირად განმარტავს მას სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტი. Და ახსნი, როგორ განმარტავს ამას Gazel Finance და ვისთვის ვართ ჩვენ. Gazel Finance იყენებს ევროკავშირის დეფინიციას მცირე და საშუალო ბიზნესის განმარტებასთან დაკავშირებით და ეს არიან კომპანიები, რომელთა წლიური ბრუნვა ან წლიური აქტივები არ აღემატება 15 მილიონ დოლარს და თანამშრომელთა რაოდენობა 250-ს. საქართველოს რეალობაში შესაძლებელია ეს მაქსიმალური ზღვარი ცოტა სცილდებოდეს რეალობას, რასაც მცირე და საშუალო ბიზნესი ქვია, მაგრამ ასოცირების ხელმოწერის შემდეგ ეს დეფინიცია, ასე რომ ვთქვათ, ოფიციალურად მოქმედი ქვეყანაში, რომელსაც იყენებს Gazel Finance. Რაც შეეხება საინვესტიციო ფონდს, მის მანდატს და საერთოდ რატო არის აუცილებელი ასეთი ფინანსური ინსტიტუტის არსებობა ქვეყანაში, რომელსაც აქვს საკმაოდ კარგად განვითარებული საბანკო სექტორი, გვაქვს უამრავი პროექტები სახელმწიფო სუბსიდირების კუთხით, უამრავი დონორი მუშაობს სხვადასხვა კუთხით და კარგად განვითარებული ლიზინგის ინსტრუმენტები.
ეს საინვესტიციო ფონდი არის იმ კომპანიებისთვის, რომლებიც გარკვეული მიზეზების გამო და ძირითადად ეს მიზეზები არის უფრო მეტი გადაჭარბებული რისკები, რომლებსაც ვთქვათ დანარჩენი სხვა საფინანსო ინსტიტუტები არ დააფინანსებენ სტანდარტულ შემთხვევაში და აფინანსოს სწორედ საინვესტიციო ფონდმა. Რას გულისხმობს ახლა ეს რისკები? აქ შეიძლება სხვადასხვა ფაქტორი დავკავშიროთ ეს, თუმცა მთავარს და ძირითადაც გამოვყოფდი, რაც არის მტკივნეული ხოლმე მცირე და საშუალო ზომის ბიზნესებისთვის, ეს არის შესაბამისი უზრუნველყოფის არქონა, საკმარისი უზრუნველყოფის არქონა, რომელსაც სტანდარტულ შემთხვევაში ბანკი ითხოვს და ამის მოთხოვნა ბანკის მხრიდან არის საკმაოდ მაღალი. და პირველ რიგში შესაძლოა დავსვამ კითხვას, რამდენად თან ხვდებით ამ დეფინიციაზე, რომ საქართველოში მცირე და საშუალო კომპანიები იყოფიან ამ მოცულობის ბრუნვის მიხედვით და მოდი დავიწყებ საუბარს ირაკლისთან ამ ნაწილზე. თქვენ რის მიხედვით ყოფთ ამ ტიპის კომპანიებს? მადლობა ანუ პირველ რიგში კითხვისთვის. ჩვენ მცირე და საშუალო კომპანიებს ვუყურებთ SARAS კატეგორიზაციის მიხედვით. SARAS აქვს კომპანიების 4 ტიპის, ну 5 ტიპის კლასიფიკაცია, თუმცა ესენი შეგვიძლია გამოყოთ პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე კატეგორიაში ყოფი კომპანიები. ჩვენ მცირე და საშუალო ბიზნესს ვუყურებთ მესამე და მეოთხე კატეგორიაში ყოფ კომპანიებს, კერძოდ უფრო მეტად აქცენტი გაკეთებული გვაქვს ბრუნვაზე და იმ კომპანიებს, რომელსაც აქვთ 20 მილიონზე ნაკლები ბრუნვა, მხოლოდ მათ შეუძლიათ ჩვენთან ისაგებლონ აწარმოს საქართველოში პროგრამებით. რომელსაც განიხილება როგორც მცირე და საშუალო. ემთხოვა ბანკის. კი, აქ ჩვენ შემთხვევაშიც 20 მილიონი უნდა იყოს ბრუნვა წლიური და 20 მილიონის ზემოთ უკვე კორპორატიული არის. საერთაშორისო ორგანიზაციები 15 მილიონი დოლარი წლიური ბრუნვა 250 თანამშრომლამდე. USAID-ის ყველა SARAS-ის კლასიფიკაციას ვეყნობით და 20 მილიონამდე, თუმცა შეგვიძლია პარტნიორულ ურთიერთობაში შევიდეთ დიდ კომპანიასთან, თუ იქნება ეგრეთ წოდებული ბოდიში ბარბარიზმისთვის უნდა ვთქვა სპილოვერ ეფექტი, ანუ გავლენა მცირე ბიზნესის წახალიზებაზე. ანუ დიდი კომპანია თუ ახორციელებს ისეთ ძალისხმევას, რომელსაც გავლენა აქვს პატარა ბიზნესებზე, მაშინ შეგვიძლია პარტნიორობაში შევიდეთ. ლიზინგისათვის რა იტრება? ქვეყანაშიც 20 მილიონი ამდე ბრუნვა იტრება. ანუ რეალურად კომპანიებს ყველას, ვინც ამ კატეგორიაში ხვდებიან, თქვენთან ყველასთან შეუძლია რომ მოვიდეს და შესაბამისად მიიღოს მათთვის საჭირო მინიმუმ ინფორმაცია და საუკეთესო შემთხვევაში დაფინანსება იმისთვის, რომ კომპანია კიდევ უფრო მეტად წინ წავიდეს. ნათია, თქვენთან საუბარს გავაგრძელებ. რა ტიპის დახმარება შეიძლება გასცეს გაზელ ფაინანსმა იმ რისკებიდან გამომდინარე, რომელზეც საუბრობდით? ანუ ვისთვის არის გაზელ ფაინანსი ამ შემთხვევაში დახმარების წყარო, როცა მათ არ აქვთ საკმარისი რესურსი იგივე ბანკებთან სათანადოდ თუ სხვა ტიპის დახმარებისთვის? წინა საუბარში აღნიშნე ის ძირითადი განმასხვავებელი ფაქტორი, ვთქვათ, რატომ შეიძლება მიმართოს მცირე და საშუალო ბიზნესმა საინვესტიციო ფონდს, და ეს იყო არასაკმარისი უზრუნველყოფა იმისთვის, რომ აიღოს სხვა ფინანსურ ინსტიტუტებში საჭირო თანხა განვითარებისთვის. მეორე, რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი განმასხვავებელი საინვესტიციო ფონდის შემთხვევაში, ეს არის პროდუქტი, რასაც ჩვენ თავაზობთ ამ კომპანიებს, და ეს არის კაპიტალში ინვესტირება, რაც არ აქვს სტანდარტულად საქართველოს წარმოდგენ სხვა საფინანსო ინსტიტუტებს. შესაბამისად ძალიან ხშირია ესეთი შემთხვევები, როდესაც საინვესტიციო ფონდი და ბანკი ან სხვა საფინანსო ინსტიტუტი ერთობლივად აფინანსებს გარკვეულ პროექტს, სადაც თქვათ ბანკი შემოდის სესხის კომპონენტით და საინვესტიციო ფონდი შემოდის equity-ს ან კაპიტალის კომპონენტით. ზურამ სწორად აღნიშნა, ხშირია ესეთი კომპანიები, რომლებსაც ეს ყველა კომპონენტი აქვს, თქვათ, დონორისგან მიღებული დახმარება, ჩართული აწარმოეს საქართველოს სუბსიდირების პროგრამაში, აქვს ბანკის დაფინანსება, მოდის საინვესტიციო ფონდში კიდე განვითარებისთვის ან კაპიტალში ინვესტიციისთვის შესაძლოა ლიზინგიც ჰქონდეს. ეს არის და საუბარში თქვენც აღნიშნეთ, უფრო ინფორმირებული კლიენტი, რომელსაც აქვს სწორი ინფორმაცია თუ რას თავაზობს დღეს სხვადასხვა კერძო თუ სახელმწიფო ორგანიზაციები კომპანიებს დაფინანსების კუთხით.
თუმცა ამის პრობლემა ნამდვილად დგას, ინფორმაციის არქონის პრობლემა, რაც მე ვფიქრობ არის ძირითადი წყარო ფინანსების ხელმისაწვდომობის. ვერ ვიტყვი, რომ ლიკვიდურობის პრობლემაა ქვეყანაში, ზოგადად ვერ ვიტყვი, რომ პროდუქტები არ აქვს წარმოდგენილი, რაც თქვა ხელმისაწვდომია სხვა დანარჩენი ქვეყნებისთვის, უბრალოდ არ აქვს კომპანიების წარმომადგენლებს არ აქვთ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა, რაც შეიძლება იყოს მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი. მოდი წარმოვიდგინოთ, რომ საუკეთესო შემთხვევაში მაშინ, როდესაც მივიღეთ გრანტი აწარმოების საქართველოსგან, პირველ ეტაპი გადავიარეთ, შემდეგი ეტაპი, როდესაც დამჭირდა თქვათ ტექნიკის შეძენა სალიზინგო კომპანიისგან მივიღეთ დახმარება, პარალელურად ბანკის დახმარებით მოახერხე და გადავამზადე ჩემი თანამშრომელი, გავაფართოვე ასევე სივრცე, სადაც ჩემი თქვათ საწარმო არის და საუბრობ უკვე საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომ დამატებითი თანხები მქონდეს და რაღაცა პერიოდის შემდეგ კიდევ შემდეგ ეტაპზე გადავდივარ. აი ამ შემთხვევაში ბანკი და აწარმოების საქართველოს უკვე ერთად ხდებიან ჩემი მომავალი პარტნიორები, იმიტომ რომ იგივე აწარმოების საქართველოს პროგრამები ბანკის გარეშე ვერ ხორციელდება, იმიტომ რომ თანადაფინანსების ნაწილში მათ შორის ბანკმა უნდა თქვას, რომ კი ეს პროექტი არის დაფინანსებადი. თუ კომპანია არის ამ ეტაპამდე მისული, სად შეიძლება იპოვოს დამატებითი რესურსები და რამდენად არის მნიშვნელოვანი, რომ ბაზარი იყოს შესწავლილი? ანუ ერთი კომპანიის განვითარების შესაძლებლობა კი არ იყოს მხოლოდ განხილული, არამედ ბაზარზე ამ სეგმენტის განვითარების შესაძლებლობაც. ძალიან საინტერესო კითხვა, ცოტა გავშლიდი კითხვას. მე ჩვენ სახელმწიფო პროგრამები, რამდენიმე ტიპის სახელმწიფო პროგრამას ვახორციელებთ, თუ რომ უპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომელიც არსებობს დღეს ბაზარზე. აღინიშნა მაგალითად უზრუნველყოფის პრობლემა, რომელიც ნათემ აღნიშნა, ასევე მაღალი საპროცენტო განაკვეთები და ზოგადად ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. როდესაც კომპანია უკვე მიდის იმ დონემდე, რომ მას შეუძლია მივიდეს ბანკთან ან სხვა ფინანსურ ინსტიტუტთან, მინდა აღნიშნო, რომ სალიზინგო კომპანიების გავლითაც ასევე შეუძლიათ ბენეფიციარების სარგებლოდ ჩვენი პროგრამებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გავლითაც შეუძლიათ და უახლოესი მომავალში იმედი მაქვს, რომ საინვესტიციო ფონდების გავლითაც შეიძლებათ მათ ისარგებლონ ჩვენი პროგრამებით, რაზეც მუშაობ ძალიან აქტიურად, მათ შორის გაზელთანაც. როცა ამ ეტაპზეა უკვე კომპანია, ჩვენ ამ კომპანიას ვთავაზობთ, მე მინდა ინფორმირებას შევეხო, როდესაც ცვლილებები შედის პროგრამაში ან როდესაც ინფორმირებულობას ეხება საქმე, ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის, რომ გავაკეთოთ სექტორული შეხვედრები, მათ შორის მიმდინარე თვეში ჰქონდა რამდენიმე სექტორული შეხვედრა, რომელსაც აქვს ძალიან კარგი გამოხმაურება და კონკრეტული შედეგები გვაქვს მე ამ სექტორული შეხვედრებიდან, მათ შორის გამოყოფთი ვთქვათ ტექსტილის, ფარმაცევტული და ასე შემდეგ სექტორებს, რომელსაც ხვდებით, ასევე მონაწილეობს გავს აქტივობებში, ჩვენ ჩვენი არხებით, საინფორმაციო არხებითაც ავრცელებთ ინფორმაციას და რაც უფრო მნიშვნელოვანია, როდესაც მაგალითად მცირე და მიკროგრანტებზე ვინმე შემოგვაქვს განაცხადი, ჩვენ ვუტარებთ ტრენინგებს, თქვათ როგორ შეუძლიათ მოამზადონ ბიზნეს გეგმა ან რა ფინანსური რესურსი არსებობს ბაზარზე, რომელიც შეუძლიათ მათ გამოიყენონ. ახლა რაც შეეხება კომპანიას, რომელიც მოვიდა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველთვის ვიყოთ სერვისზე ორიენტირებული, გავუმარტივოთ კომპანიებს ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. სწორედ ამიტომ წელს გადავედით იმ ფაზაზე, როცა ბანკისა და ლიზინგის გავლით ხდება ყველა ოპერაცია, ჩვენთან ბენეფიციარს მოსვლას აღარ უხდება არც ხელშეკრულების გასაფორმებლად, ბანკი აფასებს მის რისკს, ბანკი აწვდის ინფორმაციას საკმაოდ მჭიდროდ თანამშრომლობთ ყველა ფინანსურ ინსტიტუტთან, რომელიც ჩართულია აწვდის ინფორმაციას ჩვენ პროგრამების შესახებ, ანუ ვერა უვლის გვერდ ჩვენ პროგრამებს ამის თქმა მინდა, ანუ საკმარისი ინფორმაციაა ბაზარზე და შემდეგ ჩვენ უბრალოდ ამას უყურებთ, ადასტურებთ და ფინანსებს. თუმცა რაღაც ეტაპზე იყო მაინც სექტორალურად დაყოფილი აწარმოების საქართველოს პროგრამები. პანდემიის პერიოდში კიდევ უფრო გაიზარდა ეს ჩამონათვალი, მაგრამ სააგენტოს მუშაობის ახალი ეტაპი იყო, მაშინ ახალ ეტაპად იყო შემოთავაზებული, როცა ფოკუსი გაკეთდა რამდენიმე მიმართულებაზე. როგორ ფიქრობთ, დღეს დარჩება ყველა ის მიმართულება, მომავალში აი 2022 წელს რჩება, რომ ყველანაირი ტიპის ბიზნესისთვის იყოს ეს პროგრამები ხომ? მადლობა კითხვისთვის. პანდემიის პერიოდში სააგენტოსა ზოგადად მთავრობის ეკონომიკურ გუნდს მოუწია საკმაოდ ფორმაზურ პირობებში მუშაობა, რამაც გამოიწვია ის, რომ მრავალი ახალი პროგრამა შევთავაზეთ, განსაკუთრებით პანდემიით დაზარალებულ სექტორებს, გამოყოფთ მაგალითად სასტუმროებს, რესტორნებს, დაახლოებით 55 მილიონ ლარის დახმარებაზე იყო საუბარი, იქაც ძირითადად ფინანსური ინსტიტუტებიდან აღებული სასესხო რესურსის პროცენტის შემსუბუქებას შევედით და ამან გამოიწვია ის, რომ საკმაოდ ბევრმა ბიზნესმა, საკმაოდ ბევრი ბიზნესი გადარჩა და ისინი აგრძელებენ წარმატებით ოპერირებას. ასევე გამოყოფთ იმას, რომ პირველად სააგენტომ და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის ისტორიაში მოთხოვნის სტიმულირება გავაკეთეთ უძრავი ქონების სექტორის მხარდაჭერით,
Taik 7000-მდე სესხია გაცემული 600 მილიონ ლარზე მეტი პანდემიის პერიოდში დაფიქსირდა უნიკალურ შემთხვევაში, როცა ქონდა ზრდა კლების ნაცვლად სამშენებლო სექტორში გაყიდვების მხრივ, რამაც კიდევ ერთხელ შედეგად მოგვცა ის, რომ უკვე დღეს ვხედავთ სწრაფ აღდგენას და არ ჩავარდნილა სექტორი. ახლა შეიძლება უკვე 2022 წელს აქაც ჩავატაროთ საკონტროლო ისეთი დეტალური ანალიზი და 1 სექტემბრიდან, წელს 1 სექტემბრიდან გავაფართოვოთ ჩვენი პროგრამა. Business Universal-s ვეძახით ამ პროგრამას, სადაც შედის ყველა ტიპის წარმოება, 312 ეკონომიკური საქმიანობაა ჩამოთვლილი, ვისაც შეუძლია ისარგებლოს აღნიშნული პროგრამებით. Მათ შევთავაზეთ როგორც პროცენტის სუბსიდირება, მათ შეუძლიათ ასევე პროცენტის სუბსიდირებასთან ერთად ისარგებლონ საკრედიტო საგარანტიო სქემით და პლუს გამოვკვეთეთ დაახლოებით 59 სექტორი, რომელსაც აქვს ექსპორტის დიდი პოტენციალი და იმპორტ ჩანაცვლების პოტენციალი და მათ დამატებით ვთავაზობთ, შეგვიძლია დავარქვათ კაპიტალის ტიპის მონაწილეობას, ეს არის გრანტის საგრანტო პროგრამა, რომელიც გულისხმობს სესხის მოცულობის 15%-ამდე დაბრუნებას უკან მეწარმისთვის, რასაც მან შეძლოს, თქვათ, იგივე ფულადი სახსრების დაბალანსება და ასევე განახორციელოს ახალი ინვესტიციები. იმ ფონზე, რომ იგივე აწარმოებს საქართველოს ჩართულობით, ამა თუ იმ ბიზნესს აქვს შესაძლებლობა პროცენტის სუბსიდირება მიიღოს. Ეს არის ხოლმე გადაწყვეტილებაზე გავლენის მომხდარ, როცა ამა თუ იმ ბიზნესს სწავლობთ, ორივე თანამშრომლობაში ლიზინგთან და ბანკთან მაინტერესებს, ეს არის ხოლმე წახმარება კომპანიისათვის, პირველ როცა ვითვლით ან ითვლით, რამდენი შეიძლება ამ კომპანიამ გამოიმუშაოს მომდენო წლებში და რამდენად გაწოდება სესხის მომსახურებას, თუ კი ის იღებს თანადაფინანსებას სააგენტოსაგან, ეს წამშველებელი ფაქტორია. რასაკვირველია არის, თუმცა სესხის გადახდაში პროცენტის წილი არ არის იმ ხელა გადამწყვეტი მნიშვნელობის კონე, თუმცა რასაკვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად მეც ორი სიტყვით მინდა აწარმოოს პროექტებზე თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება არის, რასაც სახელმწიფო უწევს ბიზნესებს და როგორც ითქვა უკვე, ეს პანდემიის პერიოდში აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე ავიდა ეს დახმარება, ბევრი ბიზნესი გადარჩა ამის გამო, რისთვისაც დიდი მადლობა ეს ჩვენ მომხმარებლებს ბევრს შეეხო და ეს ახალი კომპონენტები, რომელიც დაემატა, ძალიან მნიშვნელოვანი დახმარებაა ბიზნესისთვის. განსაკუთრებით ჩემი შეხედულებით პროცენტზე მეტი ღირებულება აქვს საგარანტიო სქემას, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ხშირ შემთხვევაში მოთხოვნა არის უზრუნველყოფაზე, როდესაც ბიზნესი იზრდება, უზრუნველყოფის ნაწილზე იქმნება რასაკვირველია სირთულეები და ამ შემთხვევაში აწარმოეს მხარდაჭერა საგარანტიო სქემაში ჩართულობის ნაწილში არის გადამწყვეტი ხოლმე ბიზნესის მასშტაბირებისთვის. გარდა ამისა, ჩვენ საქართველოს ბანკში გვაქვს სხვადასხვა დონორების რესურსები მოზიდული, რომელსაც ასევე მოყვება გარკვეული კომპონენტები და მაგალითად ესეთი პროექტი გვაქვს ინოფინი, რომელიც შედარებით ინოვაციურ ბიზნესებს, ერთი რო შედარებით დაბალ საპროცენტო განაკვეთში შეგვიძლია დაფინანსება და მეორეს ხრი 50%-იანი საგარანტიო სქემა მოყვება იმასაც. და შესაბამისად ესეთი პროექტების არსებობა აწარმოებს ეს ინოფინის არის ის, რაც ცვლის ზოგადად დამოკიდებულებას ფინანსებზე ხელმისაწვდომობის, იმიტომ რომ ერთმანეთ ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც მასშტაბირდება, აუცილებლად ექმნება სირთულე უზრუნველყოფის ნაწილში და ზუსტად ეს არის გამოწვევა და ამაზე პასუხი არის აწარმოებისი და სხვათა შორის საქართველოს ბანკიც, რომ როდესაც ჩვენ არ ვღებულობთ უზრუნველყოფით გადაწყვეტილებს, ანუ ჩვენთვის თავი არის ბიზნესის შემოსავლები, ჯანსაღი, ასე ვთქვათ, ბიზნესის მართველობის კულტურა და ამაზე დაფუძნებით ვხედავთ გადაწყვეტილებას ისეთსაც კი, სადაც უზრუნველყოფა შეიძლება არ კონდეს კლიენტ შესაბამისი სესხლის. ლიზინგის შემთხვევაში რამდენად არის ხოლმე გავლენის მომხდენი გადაწყვეტილებისას, როდესაც კომპანია მოგმართავთ ისე, რომ ამ დროს თანამშრომლობაში ჩნდება აწარმოე საქართველოს თანადაფინანსების კომპონენტიც? მადლობა. გადამწყვეტი ნამდვილად არ არის, მაგრამ უფრო მეტი мотиваციით ვცდილობთ, რომ შევხედოთ საკითხს, რადგან ამ შემთხვევაში ვიცით, რომ აწარმოებს საქართველოს დახმარებით ხორციელდება კონკრეტული პროექტი, რაც წარმოებას უწყობს ხელს, შესაბამისად ჩვენი მიმართულება, ჩვენ ზუსტად ამ სფეროს ვაფინანსებთ, სადაც საწარმოო დანადგარები არის, შესაბამისად
motivația imis rom მომხმარებელს შესაძლებლობას აძლევს აწარმოოს საქართველოს დაუფინანსოს საპროცესო განაკვეთილებას, თავის მხრივ კიდევ უფრო უმარტივებს, თქვათ, მომსახუროს ყოველთვიურ გადასახდელებს. ზურამ აღნიშნა, რომ ბანკის შემთხვევაში, თქვათ, მკაცრად ადევნებენ თვალყურს, რამდენად მოწესრიგებული არის ამა თუ იმ მომხმარებლის საფინანსო უწყისები, ჩვენ შემთხვევაში უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ საწარმო დანადგარებს, მანქანა დანადგარებს. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რამდენად ლიკვიდური და რამდენად არის განვითარებული მეორადი ბაზარი ამა თუ იმ დანადგარის შესაბამისად. თუ ამ კომპონენტში ვაკმაყოფილებთ ჩვენს მოთხოვნას და ჩვენს შეხედულებები ამ შემთხვევაში უფრო მარტივად ხდება გაწვილების მიღება. Ai trebuit să găsești atât cât top 5 sectori romelit leasingi se tu își activează tapina se bate. Nu pierd lichii cam ofte samșene vreo mi martule băsăt tău își ișle băsăris infrastructură li mi martule băsăris developeri li mi martule bă așa ve să distribuție mi martule bă să armă danat garbi subuki automobile. Arsăm să stimăm să trebuie rătăcit prom scolia compania mi tu pro naclepi șansi mas șem de cupina suri probleme pește cunas da o marti va cei tle paragat să crezi se bidan gamutros pandemitros este colaze activurat gahelodi tema i coa matchoris USAID se tuș tu aris prioritatul bagat în etere pule microda să șuală mezar meu pas choris ai tu cuen visir ce tu prometat samisnet visir debat cu ani gatul tu prometat dahmare. Radhma unda audiencia ჩვენი დახმარების და სამიზნე ჯგუფი არის ის, ვისაც საჭიროება აქ ამისი მეტად, იმიტომ რომ თქვენ როგორც ბზანები და სწორი ბზანდებით, ვისაც ამის დახმარების საჭიროება არ აქვს, დონური ზუსტად იქ შედის, სადაც არის მოწადინება. ფინანსებზე არასდროს არ ამბობენ უარს. Არა, აი გეტყვით. სადაც არის მოწადინება და ჩვენი ჩარევით გაკეთდება. Თუმცა ჩვენი ჩარების გარეშე ვერ გაკეთდებოდა, ეს არის ფაქტორი დონორისთვის ფილოსოფიურად, ხო? Თუ ის ისედაც გაკეთდება, მაშინ რატო ერევი შენ, იმიტომ რომ დონორის ფული ხო არის იმ ქვეყნის გადასახადების გადამხდელების ფული, ხო? Და ეს არის საერთაშორისო ურთიერთობების და დიპლომატიის ნაწილი, ხო? Თუ არის დახმარების საჭიროება და ხედავთ ჩვენ როლს გადამწყვეტს, მაშინ შევდივართ და თუ ბიზნესი თვითონ არის იმხელა რომ თვითონ გაუმკლავდეს საჭიროებას, მაშინ ჩვენ ვერ შევარდთ. სახელმწიფო სააგენტოს მოტივაციაც ასეთია ხოლმე, როდესაც გასცემს დახმარებებს, რომ თუ კი თავადაც შეუძლია რომ პრობლემა გადაჭრას ბიზნესმა, მაშინ არ შედიხარ და თუ თქვენი ჩართულობა აუცილებელია იმის რომ განვითარდეს ერთი კონკრეტული ბიზნესი და შესაძლებელი ეკონომიკაში უფრო მეტი წვლილი შეიტანოს, ამ შემთხვევაში ერევით ეს ხდება მოტივაცია. მოტივაცია რა თქმა უნდა ის არის, რომ თუ სადაც ჩვენი ჩარევა საჭირო არ არის ხარჩავერიოთ, ამიტომ ზუსტად კიდევ აკონტროლებთ საკმაოდ გულისყური თქვათ რომელ სექტორში იყო ჩარევა ჩვენი გაჯერებული უკვე და გამოდიოდით იმ სექტორებიდან ან ახალ სექტორებს ვამატებდით. Მაგალითად 2019 წელს მოახდინეთ სრული რევიზია, სანამ პანდემია დაიწყებოდა და საკმაოდ ფოკუსირებული გახდეთ პროგრამები, თუმცა მერე პანდემიის დროს მოგვიწია ისევ გაფართოვება ჩვენი მხარდაჭერის მექანიზმების. Რაც შეეხება შეფასებას გავლენის საკმაოდ მჭიდროდ თანამშრომლობთ მათ შორის ჩვენს ერთ-ერთ დონორ ორგანიზაციასთან, JZ-თან, რომელიც დახმარებითაც ვაკეთებთ შეფასების მეთოდოლოგიას, უკვე დავასრულეთ და შემდეგ წელს გვექნება ზუსტად მსგავსი ანალიზი, რამდენად ჰქონდა შედეგი ჩვენს ჩარევას და რამდენად ეფექტიანი იყო ჩვენი ჩარევა იმ კუთხით, რომ გაკეთებოდა თუ არა ეს პროგრამა, კონკრეტული ბიზნესი, შეძლებდა თუ არა სესხის აღებას, ან დაფინანსდებოდა და განახორციელდა საკუთარი ბიზნესი, ჩვენ როარ ყოფილიყავით. ამიტომ გვექნება შემდეგ წელს უკვე ძალიან საინტერესო. Ეხა ჩვენი მაყურებლის გადმოსახედიდან მას შემდეგ რაც ამ ყველაფერს ვიმსჯელეთ, შთამრჩება შთაბეჭდება, პირველი ვისაც უნდა მიმართო ეს არის ბანკი მაინც. Იმისთვის რომ მათ შორის იქნება ეს საწარმოოს საქართველოს პროგრამები თუ სხვა დანარჩენი, ბანკმა დამაკვალიანოს და მითხრას სად უნდა წავიდე. Შემდეგი ეტაპი რა არის? თქვენ რას მირჩევთ? Მე როგორც საშუალო ზომის კომპანიას შემდეგ საწავიდე. Მე ერთ კარგ მაგალითს გეტყვით, ჩვენ USAID-ის პროგრამასთან ერთად ძალიან ესეთი კარგი თანამშრომლობა გვაქვს და მათი დახმარებით ჩვენი 15 მომხმარებელი, რომელიც მოღვაწეობს მსუბუქ მრეწველობის სექტორში,
მიიღებენ კონსულტაციებს, როგორ გაამასშტაბურონ თავიანთი ბიზნესი და როგორ გაიტანონ ექსპორტზე თავისი პროდუქცია. ეს არის ძალიან დიდი დახმარება არის, იმიტომ რომ ექსპორტის ზოგადად ექსპორტზე გატანის სირთულეები არის ქვეყანაში, იმიტომ რომ არ იციან მეწარმეებმა ეს როგორ გააკეთონ და აქ ზუსტად გაჩნდა ესეთი პროგრამა, რომელშიც 15 ჩვენი მომხმარებელი ჩავრთეთ. ამავე 15 მომხმარებლიდან ნაწილი სარგებლობს აწარმოების კომპონენტებით, თანადაფინანსებით პროცენტით და დაფინანსება აქვს ჩვენგან მიღებული. Და ჩვენ როგორც თქვენ ძანით რომ ეს კომპანია ასე ვთქვათ ინსტიტუტი სადაც პირველ რიგში მიდის მომხმარებელი ზუსტად ის როლი ვითამაშეთ რომ ჩვენ ვურჩიეთ რომ ესეთი პროგრამა არის და ხო არ მიიღებდი მონაწილეობას და ამ რჩევის შემდეგ გაჩნდა მათთვის ეს შესაძლებლობები და ეს ახლა მე რასაც საუბრობ არის 15 კომპანიაზე თუმცა სხვადასხვა პროგრამებში ჩვენ სხვადასხვა კომპანიები ყავს ჩართული და ჩემი აზრით ამ პროცესის განვითარება ძალიან პოზიტიურად აისახება მთლიანად ქვეყნის ეკონომიკაზე, იმიტომ რომ ეს კომპანიები რეალურად ფლობენ იმ პოტენციალს, რომ თავისი პროდუქცია გაიტანონ საზღვარგარეთ და ამაში დახმარება მიიღო როგორც სახელმწიფო სექტორმა, კომერციულმა და დონორმა ორგანიზაციებმა და ეს არის ამ სინერგიის საუკეთესო მაგალითი. რა შეეხება შეკითხვა შემდეგი რა არის, მე მგონია რომ ესეთი პროგრამები ჩვენ უნდა მუდმივად მოვიძიოთ. ერთ სივრცეში მოუყაროთ ამას თავი და უკეთ ვისწავლოთ როგორ მივიტანოთ ეს საბოლოო მომხმარებლამდე. ნათიამ წაღნა ხსნა რომ მაშინ როცა სხვებს არ აქვს შესაძლებლობა რომ ქონებით გაამყარონ ის თქვათ განვითარების ეტაპი რომელზეც გადადიან, ამ შემთხვევაში ერთობა გაზელი. მაშინ მე მოვდივარ თქვენთან წეანდებით. ყველა რესურსი გამოყენებული მაქვს. ლიზინგით მაქვს ნაყიდი ტექნიკა, USAID-ის და საქართველოს ბანკის დახმარებით, ასევე აწარმოებს საქართველოს პროგრამით მიღებული მაქვს დამატებით ფინანსები, მაგრამ კაპიტალში მჭირდება დახმარება. გაზელისათვის შედარებით ძვირ მომსახურებაზე ვართ თავისთავად თანხმა, მაგრამ თქვენთვის რამდენად საინტერესო არის ასეთი დატვირთული პორტფელის კომპანიისათვის დახმარება და ჩემთვის რამდენად შესაძლებელია ამ რესურსის გამოყენება? იცით რა, ამაზე ერთგვაროვანი პასუხი არ არსებობს. რიცხვებს გააჩნია ალბათ. უნდა შეფასდეს კომპანია და პროექტი. შეიძლება იყოს გადაწყვეტილება დადებითი, შეიძლება უარყოფითი. მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკული მაგალითებიდან გვაქვს ეგეთი პრეცედენტები, სადაც ბანკიც არის ჩართული, დონორიც არის ჩართული, აწარმოებს საქართველოს არის, ლიზინგიც არის და იქ გამოჩნდა ჩვენი ადგილიც და პირიქით ინტერესში შედიოდა ყველა ამ მონაწილე სუბიექტების, რომ კაპიტალში შესულიყო დამატებით ორგანიზაცია, რომელსაც გარდა ვთქვათ ფინანსური სიმყარისა, რაში აქ რასაც წარმოადგენს კაპიტალში ინვესტიცია, მოყვება ვთქვათ იქ რეპუტაციული ფაქტორი და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს სავსებად დასაშვები და რეალობაში დატესტილია. ამიტომ სავსებით შესაძლებელია ეს ვარიანტიც განვიხილოთ. რა შეეხება დახმარებებს, რაზეც იყო აქ საუბარი, გარდა კომერციული პროდუქტებისა, ესე რომ ვთქვათ, რასაც გაზელის თავასობს კომპანიებს სესხის და კაპიტალში ინვესტიციის სახით, ჩვენ გვაქვს დამატებითი არაკომერციული პროდუქტი ტექნიკური დახმარების სახით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად იმ ხარვეზების, ესე რომ ვთქვათ, ხარვეზები თუ დამატებითი ბენეფიტების მისაღებად, რომელიც ძალიან ხშირად ახასიათებს ძირითად და საშუალო ბიზნესებს. აქ იყო საუბარი ექსპორტზე, რომელმაც მოითხოვა კომპანიებისგან გარკვეული სერტიფიცირების ქონა, ხარისხის სტანდარტების დაკმაყოფილება. ამისთვის კომპანიებს ჭირდება დამატებითი სახსრები, რომელიც ძალიან რთულია, რომ კომპანიას თვითონ აღმოაჩნდეს. ჩვენ USAID-მა ამ მიზნებისთვის, ტექნიკური დახმარებისთვის მოგვცა 1 მილიონი დოლარი, რომელიც განკუთვნილია ჩვენი პორტფელური კლიენტებისთვის და ეს 1 მილიონი დოლარი არის უპროცენტო სესხის ან გრანტის სახით და ამ თანხას ჩვენ ვახმართ ამ კომპანიებს ზუსტად ამ
მცირე, მაგრამ კომპანიის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი ასპექტების განვითარებისთვის, როგორიც არის ვთქვათ სერტიფიცირება, როგორიც არის ფინანსური აღრიცხვის მოწესრიგება, როგორიც არის ვთქვათ სწორი მარკეტინგული პროგრამის ჩამოყალიბება და განვითარება, ტრეინინგი თანამშრომლების, რაც ასევე კომპეტენციის საკითხები ძალიან ტკივნეულად გას ამ ზომის კომპანიებში. Ამის შეფასება, ვთქვათ, რა მიმართულებით დაიხარჯოს ტექნიკური დახმარებისთვის განკუთვნილი თანხა, ხდება, როცა ხდება ზოგადად კომპანიის გადახდისუნარიანობის შეფასება. Და შემდეგ ჩვენ, ვთქვათ, კომპანიის დამფუძნებლებთან ერთად ვიღებთ გადაწყვეტილებას ეს დამატებითი დახმარება რა კუთხით დაიხარჯოს და რა იქნება უფრო ეფექტური კომპანიისთვის. ამიტომ აი, ვთქვათ, ძვირიან პროდუქტებთან ერთად, რასაც საინვესტიციო კომპანიას თავაზობს ძვირ და საშუალო ბიზნესს, მოდის ეს დამატებითი ბენეფიტი ფაქტიურად გრანტის ან პროცენტო სესხის სახით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ კომპანიების განვითარებისთვის და სწორი კორპორატიული მართველობის ჩამოყალიბებისთვის, რომ გადავიდნენ დაფინანსების და განვითარების შემდგომ ეტაპზე. მაგრამ ძირითადი კრიტერიი მაინც არის, თუ კი ის ექსპორტზე არის ორიენტირებული, ამ შემთხვევაში გრანტს გულისხმობ, ხო? არა მხოლოდ შიდა ბაზრისთვისაც შეიძლება, შიდა ბაზრისთვისაც, რა თქმა უნდა, სერტიფიცირება არავის არ აწყენს, იქნება შიდა ბაზრისთვის თუ ექსპორტისთვის, თუმცა მიმართულებები სხვა არის, ბევრი სხვა. მე ჩამოვთვალე თანამშრომლების მენეჯმენტის დატრეინინგება სხვადასხვა მიმართულებით, ეს შეიძლება იყოს უკეთესი ეკოლოგიურად უფრო მეგობრული კომპანიად გადაქმნა, რაც ვთქვათ, რაღაცა ტექნოლოგიურ ჩარევებს საჭიროებს, ეს შეიძლება იყოს უკეთესი ფინანსური აღრიცხვის ქონა და ვთქვათ, სხვადასხვა სისტემების დანერგვა ამისთვის, უკეთესი ლოჯისტიკის გამართვა. უამრავი ისეთი ფაქტორებია, რომელიც არ არის დაკავშირებული უშუალოდ კომპანიის ვთქვათ ტექნიკასთან ან რაღაც წარმოებასთან, მაგრამ აუცილებელია, რომ კომპანია ჯანმრთელა და კარგად ფუნქციონირებდეს, განსაკუთრებით მესამე მხარისთვის, იქნება ეს აუდიტი, სხვა ინვესტორი, მომხმარებელი თუ სხვა. მადლობა ნათია საინტერესო ინფორმაციისთვის. ფაქტია, რომ არა მხოლოდ ფინანსებზე გზის გახსნა არის მნიშვნელოვანი კომპანიებისათვის, არამედ სწორედ იმ გზის ჩვენება, რეალური დახმარება ინფორმაციის ნაწილში გადამზადება იქნება თუ ასე შემდეგ და თითქმის ყველა თქვენგანს, თქვენი ორგანიზაციები და კომპანიებიდან გამომდინარე გაქვთ ამაზე ახალი შეცნობა. თქვენგან დავიწყებ, გიორგი, USAID-ის პროგრამები არ არის მხოლოდ ფინანსები რეალურად, ეგანაც ვახსენეთ ნაწილობრივ, მაგრამ რა არის მაშინ სხვა დანარჩენი? რა თქმა უნდა, გარდა ფინანსებისა, რაც ფინანსები გარკვეულწილად გრანტებით არის ჩვენთან წარმოდგენილი, არის ტექნიკური დახმარების კომპონენტი და არის სხვადასხვა ინსტიტუციური განვითარების კომპონენტი. თუმცა შევაჩერებთ თქვენ ყურადღებას ტექნიკური დახმარების კომპონენტზე, რაც ზურამ ბრძანა კიდეც გარკვეულწილად, აი ეს ჩვენი თანამშრომლობა მოიცავს ტექნიკურ დახმარებას ბიზნესებისთვის. წარმოიდგინეთ ვითარება, როდესაც მეწარმე ბიზნესმენი არის თავის საქმის სპეციალისტი, კონკრეტულად შეიძლება იყოს სტუმარმასპინძლობის სფეროში კარგი მცოდნე, ხო, ან თუნდაც კარგი მზარეული იყოს, ან შეიძლება ფეხსაცმლის კერვა შეეძლოს კარგად, ან შეიძლება ავეჯის კეთება. თუმცა ვერ ერკვეოდეს მარკეტინგში, ფინანსურ აღრიცხვაში, ბიზნესის დაგეგმაში და ასე შემდეგ. ჩვენ უზრუნველყოფთ ბატონო ზურამლას ბზანა იმ პროექტის ფარგლებში და სხვა პროექტის ფარგლებშიც, პროფესიონალურ და ამ საქმის პროფესიონალებს ვკრებთ, ჩვენით არ ვაწვდით ამ სერვისს მიწოდებას, რომ დაგეგმონ თავისი ბიზნესი, გააკეთონ სწორი ფინანსური აღრიცხვა, გააკეთონ მარკეტინგული სტრატეგია, მოიძიონ საექსპორტო ბაზრები, მოიძიონ რა სერტიფიკატები ჭირდებათ საექსპორტო, თან თუნდაც აქ მაგალითად დიდი ეგრეთ წოდებული ჩეინები კვების არიღებენ, ხო, მიწოდებლებისგან ეს სერტიფიკატის გარეშე. რა ღირს ეს სერტიფიკატი, მის შეიძლება მიაწოდოს, რა უნდა გააკეთონ. ის ყველა ასპექტი და კომპონენტი, რაც ბიზნესის გასამართად იქნება საჭირო, ჩვენ ამას ავაწვდით. ასევე ემუშავებით ასოციაციებს, რომ მიიღონ ინსტიტუციური ცოდნა, რომ ჩვენ გარეშეც მიაწოდონ თავის წევრ კომპანიებს ეს პროდუქტები და სერვისები, ან მინიმუმ დააკვალიანონ.
Ceva nașteni, tu cunoști asemenea reclamăm, atare mai săcartulos, oile de obicei cum își oile tipis dâhmare băstan. Ertă da, acu să informațiam, xarte jaris, ștezul baroța, debiti give sectoralurat, businessi starmandrams. Ei sări spălți să informațiam nățeli, tu mi-ai măxos rom, bico proiecte pe care pandemis perioadă, ci trebuie să distanțele ce, atât să faci cursuri pe gaiulotă, este aulat, măciuri, recurs de ba, finanțare bis, mulți strige ba, companie. Am duilat, mi-a dat mii de aburi, nu știu, mi-a martulat, tot ce nu tava zutara martulat. Finanțează de fapt cel mai sănătos aramet. Cel doar trebuie să consultăție servicii mimțo de plăvit, mai chiar și orătăr niște online cursuri, romelii trebuie să poarbă de export, să manageri biscuit am să debase online cursuri, să acum ti dihani obi din Europa, să mi-o trecți la activurat din Europa. Pandemia în perioada ce smava herhet rom online ce au gătit arabia, să avem amândoi noțiuni și scăvă de lept export, să manageri biscuit am să debase. Să ce aibă obrot biscuit am să debase la training, să avem export, să mi-am artule bit. Agenții nici n-au cunoscut. Dar în mod companie asta, Georgi Mancar nici n-au arătat. Sărti pici răbici problema, branding își problema, ari sărti chiar succes și șesuri își problema. Cioen, dăm nergaut. Mă orice să dau, să dăsăt greșit din nou. Dăm nergaut. Da, chiar programa, tehnicul de dăhmar își programa. Sunt mulți culismi, dar orice dăsăt tipis, cheltuie bici da finanțe băs concretul de business a bici. Așa mi-l arăgu nici n-au sebe. Sopriu banca își proiecte, romelți. Dăm tipis da orice să dau, să zapulși. Misi, etertic componentia. 5 milioane euro iani, romelic gulis mops zrdis centrebis, regionul zrdis centrebis, ჩამოყალიბებას და ასევე გაციფრულებაში მხარდაჭერას კომპანიების აქტიურად თანამშრომლობთ მაგათი გამიმართულებით USAID-თან რეგიონალურ ზრდის ცენტრების კონცეფციის შემუშავებაზე. ძირითადად იდეა არის ის, რომ რეგიონალურ ბიზნესებს მივაწოდოთ ადგილზევე ის კონკრეტული სერვისები ან დავეხმაროთ მიღებაში, თქვათ, ადგილობრივი კონსულტანტებისგან, რომელიც მათ ყველაზე მეტად ჭირდება, წინას არის შედეგები. Საუბრობთ კიდეც ცოტა ხნის წინ, რომ ეს არის ძირითადად, თქვათ, შეიძლება იყოს გაციფრულების მიმართულებით, რასაც შევთავაზებ, შეიძლება იყოს სხვადასხვა სერვისის მიმართულებით, იგივე მარკეტინგი, ციფრული მარკეტინგი და ასე შემდეგ. ჩვენ უზრუნველყოფთ პირდაპირ ამ სერვისის მიწოდებასაც და ასევე, როგორც აღნიშნა, უზრუნველყოფთ ადგილობრივი სერვისის მიწოდებლების წახალისებასაც, ისინი განვითარდნენ და არ იყოს დამოკიდებული ყოველთვის სახელმწიფოს ჩარევაზე. Ეს არის რასაც თავაზობთ და ვთქვით, რომ იგივე შეხვედრებით, ვთქვათ, სექტორული შეხვედრებით და სხვა ტიპის შეხვედრებით, სხვადასხვა ტიპის ინფორმაციაც მივაწოდოთ კონკრეტულად ბიზნესებს. Ეგან როცა ვთქვით, რომ ბანკში მის შესაძლებელი ინფორმაციები იყოს, რაც შეიძლება შემდეგ დაკვალიანდეს, რაც შეიძლება დამატებით ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გაგეჩნდეს, თავისთავად თვათ საბანკო პროდუქტი არ არის ეს საკონსულტაციო მიმართულება, მაგრამ მე მგონი დიდი ხანია ბანკები აღარ არიან მხოლოდ ბანკები და საქართველოს ბანკისათვის ეს განსაკუთრებული მიმართულება არის, როცა დახმარება ხდება, პარტნიორული ურთიერთობა რეალურად უკვე მოქმედ კლიენტთან თუ პოტენციურ კლიენტთან. Cum ești într-o așa și grasmă, îți am să-ți folosesc? Cred că Italia este nișne loba, didim nișne loba mi-o anicet, am proces, anu business, e bine, harde, ce este proces, da? Cred că acum am rău, am galit, ti s-a dat, s-a dat, s-a dat, dacă e pina se bia, e să tu ești, cred că e un hoare, beli, mare, vehmare, bit, cum a galit, gați pruleba și da, e că cred că partneri are viza, და სამოცი ქალბატონი ბიზნესმენი მოკლედ ჩავრთეთ ამ რაღაცა გავაციფრულე და თავიანთ პროდუქციას დღეს კიდიან ექსტრა ჯეზე ესა განთავსებით. ასევე ბიზნეს განათლებას უთმობ ძალიან დიდ დროს და ენერგიას ჩვენ შევქმნით პლატფორმა ბიზნეს კურსის, სადაც ესე უფასოდ ონლაინ რეჟიმში შეუძლია მომხმარებელმა ნებისმიერ დროს გაიაროს ეს კურსი და უკვე 14000 უნიკალური მომხმარებელი ყავს ამას. უამრავმა უკვე გაიარა, ეხა დავამატე სერტიფიკატები და მოკლედ მთელი ეს პროცესი გვაქვს აქ აწყობილი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ვებინარების სერია, რომელსაც ჩვენ ვატარებთ ეს პანდემიის პერიოდში. ძალიან აქტუალური გახდა, როდესაც ფაქტიურად ესეთი კრიზისი არ ქონიათ ამ ბიზნესებს. Და ჩვენ დავეხმარეთ გარკვეულწილად ამ კრიზისის გადალახვაში, ანუ როგორ უნდა მართო ბიზნესი კრიზისულ მდგომარეობაში, იქ მე რაღაც ახალ-ახალი შესაძლებლობები რო ჩდებოდა, იმაზე ვატარებდით ვებინარებს, რაღაც საბუღალტრო აღრიცხვაზე, ეს IFRS, FORES, ემი, რასაც ვიძახით მაგას და მოკლედ, არ ვიცი, რამოდენიმე თითქმის 15-20000 მომხმარებელი იყო, ვინც ესწრებოდა ამ ჩვენ ვებინარების სერიას. ანუ ეს რა თქმა უნდა ჩვენი პირდაპირი ფუნქცია არ არის, ეხა ეს არ არის ტრანზაქციის შესრულება, სესხის გაცემა, მაგრამ
ჩვენ მიგვაჩნია, რომ ისეთ კომპანიას, როგორიც საქართველოს ბანკი აქვს, რომელსაც შესწევს უნარი, რომ დაეხმაროს ბიზნეს სექტორს მთლიანობაში, არა მხოლოდ პირდაპირ საბანკო პროდუქტებით, არამედ ამ გამოცდილების გაზიარებით და მოკლედ ამის ერთიან სივრცეში თავის მოკლედ და მიტანით, მოკლედ ეს ჩვენი არჩეული კურსი არის და ამას ვაპირებთ, რომ კიდევ უფრო განვავითაროთ მომავალში. იმედი მაქვს, რომ ჩვენი მაყურებლებისათვის ეხლა დარჩა მხოლოდ ყველა სხვა დანარჩენი ეტაპის გავლა, როცა ჯერ ინფორმაციას მიიღებთ და შემდეგ დაფინანსების წყაროებს ეტაპობრივად დაუკავშირდება და სულ მინიმუმ გზას მაინც იპოვეს, როგორ შეიძლება ბიზნესი და აქციას რეალობად. მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის.